ქმარი ყოველს კარგია და მართლა არაჩვეულებრივია და და იმაში, რომ მისი ქმარი მართლაც არაჩვეულებრივია, ყველა ერთად ვთანხმდებით. ზაზა მარჯანიშვილი ჩვენი თანამედროვე ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკოსია და ეს მხოლოდ ჩვენი აზრი არაა. მას მერე, რაც ამერიკაში 6 წლიანი ცხოვრების შემდეგ დაბრუნდა, საჩუქარი თბილისს არაერთხელ გაუკეთა. თუმცა ის, რომ მაღალი ხარისხის მუსიკით განებივრებულები ხშირად არ ვართ, საიდუმლო არაა. არაჩვეულებრივ საღამოზე ამჯერად ზაზას მეგობრები და მისი თანამოაზრეები შეიკრიბნენ. რეჟისორობა კი მერაბ ნინიძემ ითავა. ბოლო 10 დღე მათთან ერთად ყოველ დღე პეციაზე ვიყავი და ვცდილობდი რომ არ დამეგვიანებინა და რაღაცნაირად ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მუსიკოსებთან ურთიერთობით, მათი მხარდაჭერით, ასევე შთაგონებით, როგორი შთაგონებით და ქცევიან ამას და როგორი მართლა როგორი მაგრები არიან. ამჯერად საღამო არც ფილარმონიაში და არც დიდ სცენაზე გამართულა. ზაზა მარჯანიშვილის კონცერტმა ვიწრო VIP სტუმრების წრეში, ყოფილ აბრეშუმის ფაბრიკაში ჩაიარა. როგორც თავად მუსიკოსმა გაგვანდო, იდეა თავიდან ნანა შონიას გაუჩნდა, თუმცა მსახიობმა ბრალდებები უარყო. მადლობა, რა თქმა უნდა, ზაზას, მაგრამ იდეის არა, ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩამოყალიბებული კონცეფცია ქონდა, უკვე მზად იყო და თვითონ როგორც წინვალე მუსიკოსი წინავდა დღეს, არაჩვეულებრივი იყო. მე უბრალოდ ვიყავი მასთან გვერდით და გულშემატკივარი, როგორც მისი მეგობარი და თანამოაზრე. გეტყვით იმასაც, რომ საღამოზე ყოფილი თუ ამჟამინდელი პრემიერ მინისტრების და მათი ოჯახების აღმოჩენა ჩვენთვისაც სიურპრიზი იყო. მიუხედავად იმისა, რომ კამერებთან კომენტარი არ გაუკეთებიათ, ეჭვი არ გვეპარება, რომ ბიძინა ივანიშვილმა ოჯახთან ერთად სხვა სტუმრების არ იყოს არაჩვეულებრივი დრო გაატარა. მაღალი კულტურის შესრულება ჩვენ ხშირად არ ვისმენ, დღეს ბატონმა გიაღანჩელმა აღნიშნა ეს და ძალიან სწორად. ზაზა მარჯანიშვილი მიეკუთვნება იმ მუსიკოსთა რიცხვს, რომლის ცოცხალი შესრულება ზუსტად ისე ჟღერს, როგორც მაღალი ხარისხის ხმისჩამწერ სტუდიაში ჩაწერილი კომპაქტ დისკი. მინდა აღნიშნო, რომ აი რა კეთილიც არის ზაზა და როგორი პიროვნებაც არის, ისეთივე მუსიკას წერს, ისეთივე ასრულებს, ისეთივე სიღრმე ამაში ყველაფერში და იყო ეს აბსოლუტურად თავისი, რომელიც არავის არ გავდა მოიფიქრა, თავისი კონცეფცია კონცერტისა და ასიამოვნა ამდენ ხალხს. კონცერტის შემდეგ სტუმრებს ხოლში სმარტის სიურპრიზი დახვდათ. ოფიციალური მიღება დაგეგმილი არ ყოფილა. ძალიან დიდი მადლობა ზაზას, დიდი სიამოვნება მომანიჭა და ძალიან კარგად გავიცანის როგორც მუსიკოსი დღევანდელ საღამოს. ჩვენ პატარა სიურპრიზი მოუწყდა და რა ვიცი, თუ მოეწონებათ ზაზას, მის და მეგობრებს და საერთოდ დღევანდელ სტუმრებს ძალიან გაგვეხარბება. ალბათ ის, რომ ზაზა მარჯანიშვილის ინსპირაციის ერთ-ერთი წყარო მისი მეუღლეა, ყველა მიცით. მარინა სალუქვაძე მეუღლის საქმიანობაში აქტიურადაა ჩართული და არც ზემოთ ხსენებული საღამო ყოფილა გამონაკლისი. იცი რა, მე ხშირად ხუმრობ ხოლმე, რომ მე ვარ პერსონაჟი კინოფილმიდან გარაჟი, ჟენა გუსკოვა, რა ჩემი ქმარი ყოველს კარგია და მართლა არაჩვეულებრივია და საოცარ მუსიკას წერს და რა ვიცი, აი მისი სმენა არის უზარმაზარი სიამოვნე. ის ნამდვილად არაჩვეულებრივია და ამაზე კიდევ ერთხელ ისმეტყველებს, რომ წარმატებული საღამოს ღვაწლს მეტწილად მის მეგობრებს მიაწერს. რა თქმა უნდა, უნდა აღინიშნოს ფანტასტიკური კოლექტივი, რომელიც სცენაზე მუსიკოსთან ერთად იდგა. ეს არის აუცილებელი, არა მარტო სასურველი, არამედ აუცილებელი ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებმა ერთად აშენოს ნამდვილი ხელოვნება. ეს არის აუცილებელი. არ ვიცი მე რამდენად გამოგვივიდა დღეს, მაგრამ თავარია რომ საფუძველი ჩაეყარა ამ საქმეს და მე თუ არახემებულ ხელოვანს შემოგვიერთდებიან, მაშინ ყველაზე დიდი დეფიციტი საქართველოში ერთობა არის. ასე რომ მე ყველაზე მაგარი ქმარი მყავს. აი იგივეს ვამბობ მე ჩემს მეგობარს. ბიძინა ივანიშვილი მეუღლესთან და შვილებთან, ირაკლი ღარიბაშვილი მეუღლესთან ერთად სცენიდან მის უნიკალობაზე გიაყანჩელი საუბრობს. თავად მუსიკოსი კი ჩვეულებისამებრ თავმდაბალია. ჩემს კონცერტზე ესროდა ორი დიდი კომპოზიტორი. გამოვიდა.